მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით, მე და ძალიან ლამაზი მარიანა, ყვავილიც უფრო და უფრო ამშვენებს. ჩვენი 23 პოდკასტით, რომლის თემაც იქნება მარტოობის შიში და ზოგადად მარტოობა. ძალიან ღრმა ფენომენია მარტოობა, რომელსაც ძალიან ბევრი აზრი არის ამასთან დაკავშირებით, რომ მარტოობა სასარგებლოა, საზიანოა, ატანადია თუ აუტანელი და შევეცდებით დღეს რომ ჩავიდეთ ამ მარტოობის სიღრმეებში და რაღაცნაირად დავინახოთ ამის სიკეთეებიც და რაღაცა ის მომენტები, რომელსაც ვერ უძლებს ადამიანი. მარტოობა როგორ გესმის მარტოობა? აი ყოველგვარი ფილოსოფიის ისი რა, ეს ჩახსნილ თემაზე როგორც შიში ეხლა რომ ჩახსნათ მარტოობა ვთქვათ, ძალიან კომფორტია ჩემთვის მარტოობა. ანუ როცა მარტო ვარ, ძალიან კარგად ვარ და ძალიან კომფორტში ვარ. აი დაჟე ეს ლანგისტის პოდიშკი. როგორ გამოიხატება ეგ შენი აი მაგალითად ნახე. აი ხლა რამდენიმე დღის წინ მანქანით რომ მოვდიოდით, დასვენებად რომ მოვდიოდით, აი საუბარიც კი ბავშვი რაღაცებს რომ ეკითხებოდა, აი პასუხი რომ უნდა გამეცა, მან ხვდებოდი რომ მე უნდა შემეწყვიტე ჩემ თავთან ყოფნის მარტოობა, კი და მაგიტო აი რო ცდილობ რომ ისე გასცე პასუხი რომ მეორე აღარ გკითხოს. და ეს მარტოობა ფიზიკურად როცა მარტო ხარ სხვა რამეა, მაგრამ რომ შეგიძლია რომ შენ თავთან ერთად მარტო დარჩე და შენ თავს შენი თავისი ფიქრო, შენი საკუთარი ფიქრი იფიქრო, მაგ შემთხვევაში ძალიან კომფორტულია და ჩემ ზოგადად მარტოობა ძალიან კომფორტია, აი ძალიან ბევრჯერაც წარმომიდგენია რომ აი სამყაროში ყველაფერი რო გაქრეს, ყველა ადამიანი რო გაქრეს და მარტო რო ვიყო, ალბათ რა კარგად, ანუ საწყენიც იქნება თავისთავად რაღაცების მოიწყენ, მაგრამ ჩემთვის 60% უფრო კომფორტი იქნება ვიდრე მოწყენა. მაგრამ აი მარტოობის შიშს რაც შეეხება, მაგ მარტოობის შიში. ან ფიზიკური მარტოობის შიში. ფიზიკური მარტოობის შიში მაგ კი. შენ არ გაქვს? არა, ანუ არა უფრო მეტად არა ვიდრე კი, იმიტომ რომ რაღაც გადავლახე. ანუ მქონდა რაღაც პერიოდი, მაგრამ გადავლახე და პირიქით. ანუ იმ მარტოობაზე, რომელსაც შელაპარაკობ, აი ეს ჩვენ სამყაროში როცა ხარ. და პლუს მაგას ფიზიკურადაც მარტო თუ არ ხო, ანუ ჩემთვის ხო, არა, ფიზიკურად მარტო რო ვარ, ძალიან კარგად ვარ, მაგრამ ნახე მაგ შემთხვევაში შემოდის უკვე შიშები. აი ეს მაგალითად სიბნელის შიში. ძალიან მეშინია სიბნელის. და ნებისმიერი ოღონ მაგ შემთხვევაში მე ემოციასთან ერთად გონებად შემოდის, რომ აი მაგალითად სოფლის სახლში თუ არ და რაღაცა თუ ჭრიალებს, მე შემიძლია ვიფიქრო, რომ ის ქარის ხმა, იქ რაღაცა ფაჩუნი თუა ვიფიქრო, რომ რაღაცა სინდიოფალან რაღაცა ეგეთი არსებაა, მივხვდი, ანუ ცხოველი, ანუ ლოგიკურ რაღაცებამდე მივდივარ, ეგრევე მაგას ვფიქრობ, ტვენი რომ ეს ქარია, ეს რაღაცა არ შეგეშინდეს რა, ანუ რო არ შემეშინდეს მაგიტო, ანუ და მე რო შემიმოწმებია, ხო ნამდვილად ქარი იყო, ნამდვილად რაღაც და ხო საშიში იდეაში არაფერი არ არის, რაც დღეა, ის არის ღამეც. მაგრამ ის სიბნელის იმდენად მეშინია, რომ აი მარტო რო ცხოვრობდი, კატასთან ერთად ცხოვრობდი. და კატა რო იყო ჩემს გვერდით, არც ღამე, ანუ არასდროს არ მეშინოდა, იმიტომ რომ ჩემს გვერდით სულიერი არსება იყო. და აი სულ მარტო როცა ვიყავი და აი თუ რაღაცა ფიქრი ან შიში ამიტან და აი ისტერიკა მქონდა ჩვეულებრივად, აი ვერ ვიძინებდი და შუქები ანთებული და აი თვალები რო გტკივა უკვე რომ და დაიძინო, მაგრამ ძილის რო გეშინია რომ იმე რა არის, სად არის, აი ეგეთი რო ვიყავი რა და მაგიტო ფიზიკურ მარტოობა რთულია ჩემთვის სიბნელეში. როცა ვინმეა, ეხლა ხო აქ ღამე თეატრში ცხოვრ შემოვა, იმიტომ რომ მეშენია რა. მაგრამ ვინმესთან ერთად აუცილებლად შემოვა სრულ სიბნელეში. ოღონდ ვინმესთან, ანუ ხელი უნდა მოვკიდო, რომ ვიცოდე, რომ ის უეჭველია და სადღაცას არ გაქრა და არ დაიმალა და ანუ ნამდვილად არის. მაგის მაგ შემთხვევაში უკვე სიბნელის აღარ მეშინია და ის სიკვდილზეც რა, რაც თქვი რომ იდეაში ყველა შიში ხო სიკვდილის შიშიდან არის გამოწვეული. როგორც ასეთ სიკვდილის საერთოდ არ მეშინია. მაგრამ აი ძალიან სიამოვნებით მარტო არ მოვკვდებოდი. ანუ რაღაცა ისეთ კატასტროფას ვემსხვერპლებოდი, სადაც ჩემთან ერთად ვინმე მინიმუმ იქნებოდა რა. ტერორისტული ინტენციები აქვს მეგობრებო.
ხო არა აი მაგალითად აი ტიტანიკზე დაღუპვა მირჩევნია მარტო 80 წელს ასაკში შენით აი თან რო არიცი შენ გვამს როდის იპოვნია ეგეთი მარტოც რო ხარ მიხდებანდი ის არის რა ორია მე ფიზიკურად და გონებრივად მარტო ყოფნა მირჩევნია მაგრამ არის მომენტები როცა ხვდები რომ არა მარტო მეშინია რა აი ის პირველ ყოფილი შიში მარტოობის მაქვს. კი, ოდა კაი სიტყვა თქვი პირველ ყოფილი შიში. ან მან უნდა იმას ავქნათ რა ეგვეძებოთ ეგ მარტოობის შიში. ანუ ახლა ეს პირველ ყოფილი ხალხი წარმოიდგინე, რომელიც ყველა მხრიდან საფრთხეს ელოდებოდა და ყოველთვის იყო რაღაც უნებრივი მოვლენა იქნებოდა თუ სხვა ტომი თუ ნადირი და რაღაც ასე შემდეგ. თავს დაესხმებოდა და ჯოგებად ხო შესაბამისად იქ მარტოობა ნიშნავდა სიკვდილს ზუსტად ანუ აი იმაში ხო არ ხო ეხლა ვაჟასაც აქვს და ეს პირველ ყოფილ ადამიანებს თავი დავანებოთ რომ თემიდან მოკვეთ იყო სიკვდილის ანუ მარტო რჩებოდა ვერაფერს ანუ დაუცველი იყო მოწყვლადი იყო და ვერაფერს ვერ აკეთებდა ხო და პლუს ამას ყავდა ფიზიკურ სიახლოვეს სითბოს და მსგავსი ტიპის რაღაცებს და ეს ბავშვს შევადაროთ რა იგივე თემა ბავშვის მომენტში ხო ბავშვი მარტო ვერ გადარჩება შეუძლებელია ბავშვმა რომ მარტო თავი გაიტანოს ხო ანუ მოშივდება შეეშინდება რაღაც მოთხოვნილებები ექნება რომელსაც თვითონ ვერ დაიწყო ვერ შეჭამს ერთი კვირის ბავშვი დამოუკიდებლად საჭმელს როგორ შეჭამს ხო არ ანუ ეს ინსტინქტური შიშია რაღაც სხვა რაღაც გაცნობიერებული შიში ხო არ ახლა მე და შენ რასაც ვლაპარაკობთ ხო ჩვენ ხსნით ამ ყველაფერს რომ რატო შეიძლება მარტოობა იყოს ამ მსგავსი ტიპის მარტოობა საშიში რა და ბავშვი ამას ინსტინქტურ დონეზე გრძნობს რა რომ მოშივდება ვერ იკმაყოფილებს დისკომფორტს განიცდის ცუდად ხდება და ანუ ეს მომენტი იმასთან ასოცირდება რომ მე თუ ვიღაცა არ არის ირგული ხო ანუ ვერ იმაშვები რა რაღაც ვერ ვებულობ ეგ შიშიც ანუ ეგ ემოციები რა და შიში არის ქვეცნობიერი გადარჩენის ინსტინქტი ანუ გასაგებია რაღაცები მე შემიძლია რომ ის ფარდა რომ თავისით გაიხა დავაბრალო რომ ქარის ამბავია რაციონალიზაცია მაგრამ ეს ინსტინქტი რაც საუკუნეების მანძილზე დაგროვდა და მე სოდნა უნებლიეთ როცა დედის მუცელში ვიყავი მივიღე და ეს ჩემ ქვეცნობიერს ჩაიღრე ანუ მე მგონია რომ ეს ინსტინქტი რაც გაგვაჩნია ადამიანებს ეს უნებლიეში ფოთვა რო არიცი რა გაწუხებს და ის რომ რაღაცა არ მოგწონს ოღონ ყველაფერი დაალაგებული ანუ ეგ რაღაცები უფრო ჩემთვის რაციონალურია ვიდრე გონებით გადაწყვეტილი რომ ფარდას ქარი აქანავებს რა რო აი ხვდები აი ჩემთვის გონებაზე უფრო ინსტინქტი უფრო გამართლებულია რა ის გადარჩენის ინსტინქტი რაც რავი ჩვენ წელ აღრიცხვამდე არსებობდა ადამიანის გონებაში რომელიც ჩემამდე მოვიდა და მე 100 წლის მერე ადამიანები დაიბადებიან იმაჩიც იქნება რა ეს ინსტინქტი რომ ეგ არის ყველაზე ნამდვილი რა ჩემი აზრით რომ აი თუნდაც შფოთვა აი რაღაცას ლოგიკაში რო ვერ სვავ ეს რატო ხდება და აი იმიტომ რომ გადარჩი იმიტომ რომ რაღაცა მართლა არის რა ის შენ აი პირდაპირ მნიშვნელობით გადარჩენის ამბავში რომ ესე რო შეამოწმო კედლები მყარია არ ჩაინგრევა მაგრამ შეიძლება ჩაინგრეს რა ამ დროს ინსტინქტი ონისი არა რომ აი ბავშვები კატასტროფაში მოყვებოდა და არ გაუშვიო. ხო, ანუ ეგ უფრო ისაა რაღაცა. ეგეთ შფოთვებს არ გულისხმობ, ანუ შინაგანად რო რაღაცას რო ხვდები რა, რომ აი რაღაცა ვერ არის. ხო, რაღაცა ამის იმის კი არ ხატავს მოგონება, ანუ რაღაცა უფრო აი ვაიბი რო დავა. უფრო ისაა რა, ადამიანს რო შეხვდები, აი რაღაცა ორგანულად ხსნობ რა, ვიდრე რაღაცა თეორიულად და ხო არის. რასაც ვერ გადმოცემ სიტყვით, ეხლა მეც ვერ ზუსტად იმ სიტყვით ვერ აღწერ რა, მაგრამ არის რომ აი ხვდები რა, შენ ხვდები და სხვა შეიძლება ვერ მიახვედრო, მაგრამ შენ რო იცი უკვე კაია. ნახე და ანუ მარტოობის მომენტია კიდე ზაფრი ამ მოხუცებში ასაკოვან ადამიანებში, ხო? იმიტომ რომ მანდაც უკვე მაგათაც სიკვდილის შიში აქვს. მარტოობის კი არა, სიკვდილის შიში აქვს. ეგ ერთი მაგის შიში არის. მეორე ის რომ აი იგივე რაც ბავშვებში არის, რომ მოსავლელები არიან, ხო? რაღაც პონჩი, რაღაც ის ჭირდებათ, ყურადღება და ასე შემდეგ. ანუ მაგის შიშისა რომ ეგ მომენტი როცა მარტო არის არ აქვს, ხო? ეგ მომენტი. ეგავა ერთიანი სიკვდილის შიში, რომ თუ ვინმე არ დაეხმარება, მართლა წყალს თუ არ მიაწვდის, ლოგინად ჩავარდნილ ადამიანს მოკვდება რა, როგორც ბავშვი. პლუს ამას, ანუ ემოციური მხარდაჭერა არ აქვს რა, როცა მარტოები არიან, ხო? აი რატო არის, რომ მე რა ეს მოხუცთა თავში შესაფარში და ასე შემდეგ მიდიან თუ როგორც ხდება, ხო?
იმიტომ რომ იქ მაინც არის მომენტი, რომ ეგ ერთი რომ ვიღაცა იმ წყალს მიაწვდის, თუ წამას დაალევინებს და ასე შემდეგ და ესე ვთქვათ, სიკვდილისგან გადაარჩენს, ხო? და მეორე იქ აი ეს ემოციური მომენტი, რომ ემოციის გაზიარების როზიან და რაღაც სიტყვაზე კარგს თამაშობენ და ასე. ესეც ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი და საჭიროა, როგორც აი ეს წყლის მიწელდება და რაღაც საჭმლის საკვების მიცემა, ხო? ანუ მოხუცებში არის. მოხუცებში ანუ იმ გავს ბავშვებისას, ანუ ბავშვი თავიდან ბოლომდე არარაციონალურია, იმიტომ რომ უბრალოდ ჩია და ინსტინქტი თქვა ეს ინსტინქტი ეხმარება და ან ასაკოვან ხალხთან შემთხვევაში არის ეგ მომენტი, რომ ეგ ინსტინქტები ყველაფერი სახეზეა და პლუს ამას აი მოგონებები აქვს, ხვდები კიდე რომ აი მოგონებები რომ რაღაცნაირი მოგონება რომელიც აი კაი თუ ცუდი რაღაც რომელსაც მარტო თავის თავთან ვერ აზიარებს, ხო? იქ ვიღაცა უნდა რომ დაელაპარაკოს და როცა არ ყავს გვერდით არავინ, ხო? აი შიში მძაფრდება რა. და კიდე ისა მშობლის აუცილებლად უნდა აღნიშნოთ მშობლის მარტოობის შიში. ხო? ანუ რატო აკეთებს მშობელი იმას, რომ აი მუდმივად ცდილობს, რომ შვილთან ახლოს იყოს, შვილში ჩადოს რაღაცები, შვილს ასწავლოს მაგალითად ფრანგული, რომელიც თვითონ ვერ ისწავლა და ის ყველაფერი რაც თვითონ უნდა რომ შვილში ჩადოს ეს ინვესტიცია. ანუ თავის განგრძობითობას აკეთებს. და პლუს მაგას რაც უფრო ახლოს ყავს შვილი და აი ჩვენ სოციუმში მაგაზე ხშირად ვლაპარაკობთ ხოლმე, რომ ან მიწებებულები არიან, ხო? აი რაღაც შვილო 40 წლისაა და შენ გენაცვალე და რაღაც ანუ ეგ იქიდან გამომდინარე არის. ქვეცნობიერად მშობელი ცდილობს, რომ მარტო არასოდეს არ დარჩეს. ანუ ეს ბავშვი იმიტომ ყავს გამოგმული, უკვე ჭყალებში 40 წლის ბავშვი, რომ მარტო არ დარჩეს, ხო? ურჩევნია რომ ან თვითონ რაღაც საჭმელი უკეთოს, არჩინოს და ასე შემდეგ, ვიდრე წავიდეს, იმიტომ რომ აი ზუსტად მანდ მივდივართ, რომ მე რაღაცა რომ დაჭირდეს სიტყვაზე, ხო? მარტო რჩება რა. ხო, შვილი არის, აი ზუსტად რომ აი მარტოობის შიში გაქვს ინსტინქტურად და რო არ გინდა როდეს მე მარტო დარჩე, იმიტომ რომ შეიძლება მეგობარი არ ყავდეს, ისეთ ასაკში იყო მინიმუმ რომ მეგობარი დაგეღუპოს დედმამიშვილი, მშობლები, მეუღლე. მაგრამ ანუ ესე ასაკობრივად თუ მიუდგებით გარდაცვალების ამბავს, რომ აი შვილი ხო აუცილებლად ცოცხალი უნდა დარჩეს მშობელს და იმედია რომ მართლა სულ ეგრე იქნება, მაგრამ აი იმედი გაქვს რომ შენ ვიღაცა დამტირებელი ყავს მინიმუმ რა და ეგ არის შვილებს რატო აჩენენ. თუნდაც აი მე ხარ მინდა რომ ისე გამომივიდეს რომ ვიღაცას განსჯი ყველას თავის ცხოვრება კაცო რა სულელია როცა ადამიანს ჭირდება ამით უმეტეს ბავშვს დახმარება კი უნდა დაეხმარო და იშვილო. მაგრამ მე აი ვერასდროს ვერ შევძლებდი ალბათ რომ აი ესე სხვისი შვილი გამეზარდა როგორც ჩემი შვილი. ანუ ის თუ ჩემი დნმ-ის ნაწილი არ არის. აი ვერ არა, მაგიტო აი ვერ წარმომიდგენია რომ მე შვილი, იმიტომ ბავშვი, იმიტომ ვიშვილო, რომ მე ასაკში მყავდეს შვილი, შვილთაშვილ და ის ანუ ჩემი დნმ-ის ნაწილი არ არის. აი ეგრე ადამიანს გაზრდი სხვა რამეა დაეხმარები რაღაცას მისცემ, მაგრამ აი როგორც შვილი, აი ვერ მგონია რომ ეგრე მე ყოველ შემთხვევაში ჩემი სუბიექტური აზრია რომ ეგრე ვერ მივიღებ. ეხა შეიძლება ნათესავი დიშვილი, ძმისშვილი გიყვარდეს ძალიან, იმიტომ რომ ის შენი ნაწილია, შენ დნმ-ის მატარებელია, რაღაცას პოულობ მასში გავს, ეხა ჩემ დიშვილზე რომ მეუბნებია რომ გავსო, უბედნიერესი ვარ რა და რაღაცებს რომ დავიჭერ, ჩემი ხასიათი რო აქ ამლაწირაკს, ანუ უბედნიერესი ვარ, რომ აი, იმიტომ რომ ის ჩემი ნაწილის გამგრძელებელია პირდაპირ მნიშვნელობით რა, ჩემი სისხლია მის ძარღვებში, ესე რომ ვთქვათ და აი მაგიტო ესე ვიშვილო, იმიტომ რომ მარტოობის მეშინია სხვა ადამიანი, ეგ ჩემთვის ვერ. ეგრეც არ მეშინია მარტოობის და ზოგადად მარტოობა ჩემს აზრით ძალიან კაი რამეა რა. კი, ანუ ძალიან კაი რამეა და მეც მაგას ვამტკიცებ, უბრალოდ ის მომენტია, რომ აი აქ ეგ არქაული რაღაცა ჩაშენებული შიშები იჩენს თავს და მე უკვე ითარგმნება გონებაში, რომ აი რო გადავიდეთ რა სიტყვაზე პოლიტიკა იქნება, რელიგია იქნება, ნებისმიერი ჯგუფი, არა ვიცი, საფეხბურთო გუნდის ფანი სიტყვაზე, ან რაღაც. არის ერთობლიობა, სადაც მე რაღაცა დიდს უფრო გრანდიოზულს მივეკუთვნები და გარანტია მაქვს, რომ მარტო არ დავრჩები, ყოველთვის იქნება ეს აქ, ეს მომენტი, აი მაგალითად
ვიცი თუ იქნები ნაცი ან ქოცი, თითქოს ყოველთვის მაქვს რაღაცა, რასაც ჩავებრაუჭები იდენტობის სახით, გავიგივდები და როცა ეს იდენტობა არ მაქვს, რჩები მარტო. ანუ აქ აბსოლუტურად გონებრივ სიმარტოვეზეა ლაპარაკი. ანუ აქ ფიზიკურ სიმარტოვეზე არ გვაქვს ლაპარაკი, ხო? გონებრივად არ მინდა რომ მარტო დავრჩი, რომ თავს ვერ ანუ რაღაც ნაწილი ვერ აი იქ იმათ ვერ ვიგზნობ თავს. ხები აი რაღაცა მნიშვნელოვნად. ანუ ეგ მომენტია, მარტო როცა ვარ, ხო? ანუ ვინ მეტყვის, ან ვინ იმას იზამს, ხო? მაგზნობინებს თავს და ეგ რაღაც პარტია, იქ რაღაცა ფეხბურთის კომაგი ვარ თუ რაღაც სხვა სპორტის, იქით რაღაც წამსის წარმომადგენლები არა აქვს მნიშვნელობა. მაგიტო მე აქედან გამომდინარე ვუყურებ და აქედან გამომდინარე ვყოლობ ჭეშმარიტებას, აი რატოა ერთი და იგივე ყველა ის ხო მილიონი ტიპის განსხვავებული გინას პარტია და რელიგია და შემდეგ. თავი მომენტი ისაა, რომ რაღაცის ირგვლივ ერთიანდება ადამიანი. რაც შესაბამისად აძლევს იმის საშუალებას და თავდაცვის მომენტი არის მარტოობისგან, ხო? ანუ სხვა ეხლა რა ვიცი, როცა სიტყვაზე ექშიში გადალახული გაქვს, ხო? აი ინსტინქტური შიში და რაღაც საკვების ვიღაცა ხო, მოგაწოდოს რაღაცა და პლუს მაგას აი რო გინდა რომ მაინც რაღაც იყო, ხო? ეს აბსოლუტურად გონებრივისაა რა. ეგეც ერთ-ერთი ფუნდამენტური მოთხოვნილებაა სხვათა შორის, მაგას ვერ განვასხვავებთ რა, იმისგან ძირითადი ინსტინქტებისგან, საკვების და ასე შემდეგ. რომ ის იყო ზრუნვის ქვეშ იყო, ან გამოხატვის საშუალება ჰქონდეს. ანუ აქ საჭმელს და იმას ხარ ხება, მაგრამ დაახლოებით იგივე დონეზე მიდის რა, რომ მე მქონდეს ორი ეს მომენტი რა, ვიღაცა ჩემს ზრუნავდეს და მე მქონდეს საშუალება გამოვხატო. მარტო როცა ვარ, აი ეს მომენტი რა თქმა უნდა არ მაქვს. აი უკვე თვით კმარობაზე მიდიხარ, ხვდები? აი შენ რასაც ლაპარაკობდი, რომ შენ აბსოლუტურად შეგიძლია რომ გონებრივად ანუ ეს თვითკმარობა გონებაში მოდის, ხო? მე ვიღაცას აი კი არ ვედრები და ვიღაცნაირ გახდომ არ მინდა და იმის გვერდზე ყოფნა მუდმივად და იმაზე ფიქრი რა. ის ჩემი სამყაროც მაკმაყოფილებს. არ მჭირდება რომ რაღაც ბელადის თუ ვიღაცის ის ვიყო რა იმის ქვეშ. იმიტომ რომ იქ როცა ვარ ამ რაღაცა გაერთიანებებში, ხო? როცა მოვდივარ იმ მარტოობაში სამ სიმბოლოებზე და ამ ხალხზე ვფიქრობ, რომ აი ეს ესეთი ტიპია, ეს აი ამისნაირი ვიყო, იმისნაირი არ ვიყო და მარტო კი არა ხარ, ვიღაცებს ედრები და იმაშები რა. აი რაც უფრო ბევრ ადამიანთან გაქვს დღის განმავლობაში შეხება, აი ისე რომ წარმოვიდგინოთ რა, ძალიან მინიმალურად ფერი რო წარმოვიდგინოთ რა, თითო ადამიანი რო თითო ფერია, რაც უფრო ბევრ ფერს შევურავ ერთმანეთს, ჩვენ საკუთარ ფერს კარგავ რა და ეგრეა რომ რაც უფრო ბევრ ადამიანთან გაქვს დღის მანძილზე კომუნიკაცია და შემხებლობა, მერე აი დღის ბოლოს შენ თავს ყველაზე ნაკლებად ყავდი გვერდით და მე ხვდები რომ უფრო უსუსური ხარ, უფრო დაუცველი ხარ, მე მეორე დღეს იმიტომ რომ შენი თავი ვერ გაკმაყოფილებს, მე გჭირდება რომ ერთ დღეს თუ 5 ადამიანი ნახე, პირობითად მეორე დღეს 10 უნდა ნახო, რომ აი სულ საზოგადოებაში ყო, ანუ ის რომ ადამიანი სოციალური არსება იქ გასაგებია და კი გჭირდება ადამიანის ერთმანეთი აუცილებლად გჭირდება, მაგრამ აი ყველაფერს აქვს თავისი ნორმა, დოზა და დრო. და აი მე ძალიან გათქვეფილი რო ხარ ამ საზოგადოებაში და აი მთელი აი შენი მოცემულობა გონებრივი და ფიზიკური რომ სხვა ადამიანებზე მიბმული, მე შენ თავთან ვეღარ ხარ. ის შენი ნამდვილი თავი და მე რა წლები რომ გავადავკა რომ მოიხედავ და რომ აღმოაჩენო სხვის ცხოვრებით გიცხოვრია, ძალიან გვიანი იქნება რომ მე როგორ შენი ცხოვრებით ცხოვრება დაიწყო რა და რაც უფრო ადრე აღმოაჩენ რომ შენი თავისთვის და შენი მესთვის უნდა იცხოვრო, უფრო საინტერესო და სასიამოვნო იქნება, მე დარჩენილი ცხოვრება რა. ახლა აი ორი ის გამოყვეთ ახლა ჩვენ ამ ლაპარაკში, რომ აი მარტოობა, რომელიც ანუ მარტოობის შიში, რომელიც დაფუძნებულია რაღაცაზე, უეჭველ თემაზე, მაგალითად იგივე ამ ინსტინქტებზე, რომ მჭირდება ვიღაც მომწოდებს, როცა იმ მდგომარეობაში ვარ, ანუ იგივე ბავშვობიდან დაწყებული, ან თუ რაღაც მე თვითონ ვერ ვაკეთებ ამას, რომ მომაწოდოს, იმიტომ მაშინია რომ მართლა მოვკვდები, ხო და ეს თითქოს გამართლებული მომენტია ამ შემთხვევაშიც, რომ ნუ სხვა გზა არ მრჩება, მაგრამ აქაც არის კიდე რაღაც მომენტი, მაგრამ ამას რო თავი დავანებთ, აი ეხლა რასაც ვlapარაკობ, გონებრივი მარტოობის აუტანლობა, რატო ჭირს უმეტესობას, ხო? ანუ აი ეგ ზუსტად რიც შენ დაასრულე რა წინა ფრაზა, რომ არ აქვს თავის ის არაფერი, ხო? ვიღაცების ის უნდა რაღაც კონსტრუქციები უნდა, რომ ანუ 1000 ადამიანთან რო დღეში შეხება სიტყვაზე, ხო? შესაბამისად მარტო ითქვიფები უნებლიეთ. ანუ მარტობას ვერც განიცდი, როგორც ესეთი, ხო? იმიტომ რომ
იმაზე ვიფიქრებ, ამაზე ვიფიქრებ, მე კიდე იგივე წრე დატრიალდება და ანუ ესე ვიცავ თავს არაცნობიერად. ანუ ეს ადამიანის სიტყვაზე ერთი დღე რომ დატო სრულ მარტოობაში ძალიან გაუჭირდება, გაგიჟდება, ხო? და ამისთვის კიდე, ნუ დღევანდელმა ტექნოლოგიამ ეს TikTok-ები და სოციალური ქსელები ის არის რაღაცა კონტროლკა. ხო. ანუ თავიდან ბოლომდე მარტოობის ჩანაცვლება ხდება რა. ანუ რო შენ არ დარჩე მარტო და არ იფიქრო. ანუ ზოგადად თვითონ ფიქრის არსი ჩვენ იქამდეც გითხოვს რა არის რა თვითონ ფიქრი, რომ მე რასაც ვხედავ, უნებლიეთ იმას ვფიქრობ პირველ რიგში. თუ არის ფონი, პირობითად წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ მატარებელში ვზივართ და ხეებს უყურებთ და ამ დროს ვფიქრობთ, ერთნაირი ფონი რო არის, უკვე ის ფონად გვაქვს და ხეების წიწვებს თუ რამე იქ უცებ რაღაც ცხოველი არ გამოხდება, განსხვავებული რამე თუ არ იქნება, ხელს არ გვიშლის, მაგრამ აი ყოველდღიურ მოცემულობაში, როცა ქალაქში მოძრაობთ ფეხით, მანქანით, მეტრო ტრანსპორტით, რა მშველობა აქვს, რაც უფრო მეტ განსხვავებულ რაღაცას ნახულობ, მით მეტი ფიქრი გაქვს ჭუჭყიანი. ანუ შენი ფიქრი, რომელმაც შენ უნდა დაგვარცხნოს, დაგამშვიდოს, გაგწმინდოს, ეს ფიქრები არის გვერდზე გადადებული და პირობითად ახლა მე ვხედავ წითელი მაგიდის გადასაფარებელი კონდიციონერი, სპორტის კამი, თეთრი ზედა თავი, ტელეფონი, წიგნი, ანუ რასაც ვხედავ, უნებლიეთ ამ რაღაცას ეს რა არის ინფორმაციას აწოდებს ტვინს ისე ეს და მე უკვე ფიქრში გადამდის რომ ის ოღონდ იმ წიგნზე მე ის კი აღარ მახსენდება ბოლოს კაი რა წავიკითხე და იმ წიგნზე კი არ ვფიქრობ, იმიტომ რომ ეს თვალი უცებ ბევრ რაღაცას ხედავს, აი ეს რასაც უყურებ უნებლიეთ იმას ვფიქრობ და ეხლა წარმოიდგინე ადამიანი რომელიც სულ სოციუმში ხარ, სულ გარეთ ხარ, სულ საუბარში ხარ, იმიტომ რაც უფრო მეც ლაპარაკობ, მე კონკრეტულ თემაზე ფიქრობ და ვერ ფიქრობ შენ ფიქრს. რო შეგიძლია ბევრი ადამიანი ყაყანებს და შენ თვალი გააშტერო და იფიქრო რა, მაგის საშუალებაც არ გაქვს და მაგ შემთხვევაში მე აი ვეღარ ფიქრობ, ვეღარ იზრდები როგორც ადამიანი და აი მარტოობის შიში გიჩნდება, ოღონ მარტოობის შიში ეს არ არის რომ მართლა მე სიკუთილის შიშიდან გამოწვეული მარტოობის შიში არ არის რა, შეიძლება მართლა ვიღაცას პანიკა დაეწყოს რომ მარტო იყოს, იმიტომ რომ ეგ არის მოცემულობა თვითონ. ხო და აი რამხელა პარადოქსი არის, მიუხედავად ამ ყველაფრისა, რაც ველაპარაკეთ რა, და აი ტექნოლოგიებისა. ადამიანი კიდევ უფრო და უფრო მარტოსულად ხსნობს თავს. ანუ თან აი მტკივნეულ მარტოობაზე გვაქვს ხო ლაპარაკი? აი რა მარტოობა და მარტოსულობა სხვადასხვა რამეა. არა, ხო და მაგას ვიძახი, რომ აი მტკივნეულ მარტოობას ვიძახი, რომელსაც ანუ ხალხში არის. ანუ შეიძლება 1000 ადამიანში იყოს, მაგრამ მარტო იყოს. ხო და მე ანუ იმის თქმა მინდა, რომ აქედან გამომდინარე თვითონ აი ეს მექანიზმი და რაღაც ეს მოცემულობა გვანახებს იმას, რომ ხალხში ყოფნა და რაღაცეებში გაწევრიანება და ეს თავისთავად არ ნიშნავს იმას, რომ შენ ეგ მარტოობისგან დაგიცავს. ანუ ეს ილუზიური თავდაცვაა რა, ანუ რომ აი სულ უნდა მქონდეს ეს ყველაფერი. მაგრამ ამ ყველაფერში არის მომენტი, რაღაცები იქ არ მოგწონს, რაღაცები კი არა, ბევრი რაღაც არ მოგწონს და აი იმის გამო რომ მარტო არ დარჩი, ამ ყველაფერს ეგუები. ანუ მაინც მარტო გამოდიხარ, ხვდები? ანუ რაღაც წარმოიდგინე ამ რაღაც იმაში ვარ ჯგუფში და აი რაღაც ხდება პროცესებია და ძალიან არ მომეწონა, მეწყინა, ხო, ამ რაღაცა იმიდან და აი უკვე რაღაც მომენტშია რომ ამ მარტოობის მეშინი აქით მე ვარ მხრიდან ის არ მინდა, აქ აღარ მინდა რომ გავჩერდე რა. და ეს კრიზისი აი ყველაზე ძლიერი მარტოობის კრიზისი ჩემი აზრით, აქედან გამომდინარეა რომ ადამიანი ხალხშია ამოდროულად მარტო. ის ნახე, იცი რატო ეგ კრიზისი? ის აიძულებს და აძალებს საკუთარ თავს, რომ იმ სოციუმში იყოს, ანუ რო ადგეს და წამოვიდეს. ბევრად უფრო კომფორტულად იქნება და მარტოსული არ იქნება. მარტო იქნება, მაგრამ მარტოსული არ იქნება. მაგიტო, ანუ ჩვენ ვაძალებთ რაღაცებს, აი ჩვენ საკუთარი თავი შეგვიძლია მივატოვოთ, იმიტომ რომ სხვა ადამიანების გვერდით ვიყოთ, რაც აი კოშმარია და კატასტროფაა და არ შეიძლება ეგ რა. მით უმეტეს როცა ადამიანი შეიძლება ცოტა ისეთ დეპრესიული ფონი კონდეს, იმიტომ რომ გამოდი კარგად იქნები, ანუ არა, ჯობია რომ რაღაც მომენტში, ანუ ყოველ შემთხვევაში მე პრაქტიკიდან ვსაუბრობ და არა ეს პროფესიული ენიდან, მაგრამ როცა ცუდად ხარ, ჯობია რომ მარტო იყო და ყველა ფიქრი გაფილტრო. თან ეს, ნახე ეს ფიქრები კიდე რაში გვეხმარება, რომ
რაც არ უნდა აშლილობა გქონდეს ეს ობსესური და რაღაცები რო ფიქრობ თითეული ნაბიჯის შესაძლო 1000 ვარიანტი შეიძლება გაიარო გონებაში და ის რისიც გეშინია შენ გონებაში უკვე გავლილია და ყველაზე ცუდზე რო ფიქრობ ანუ შეიძლება ყველაზე კაიც წარმოიდგინო და ყველაზე ცუდიც რა ესე შკალების მიხედვით 1000 ვარიანტი შეიძლება იყოს იმის რომ ხა მე რო ავდგე და კონკრეტულ ობიექტამდე მივიდე რა შეიძლება მოხდეს და მე ამ რაღაცას რო აკეთებ ის გონებაში უკვე ყველაზე ცუდიც რო გავლილი გაქვს და ყველაზე კაიც და ძალიან ჩვეულებრივი გზა რო ხდება მე მაგასაც ხვდები რომ არც ისეთი საშინელებაა თურმე კონკრეტული ქმედებები და არც ერთი უცხოა და არც ერთი საშიშია და არც ერთი კარგია არც ერთი იდეალურია რა რაღაცნაირად რეალობას ეგუები და სხვადასხვა აი რაც უფრო მარტო ადამიანი უფრო მშვიდია მე აი ადამიანი რომელიც სულ ხალხის გარემოცვაშია, ჩვენ თუ ყავს ეგეთი ნაცნობები, სულ ჰიპერაქტიურები რო არიან, ანუ მშვიდები რო არ არიან, იმიტომ რომ ისინი საკუთარ თავთან არ არიან მარტოები და ძალიან მარტივად, აი ბერები რო წარმოვიდგინოთ რა და აი ვიღაცას ალბათ ცხოვრებაში ერთი ბერი მაინც გვინახავს, ახლა განდეგილი მეყავს შემთხვევაში არ მინახავს, მაგრამ ბერი მინახავს რა და ანუ ჯერ უბრალოდ აი შენს წირო დგას, არა აქ მაგ სარწმუნოებას არ ვთვალყარობთ ამ შემთხვევაში. უბრალოდ შენს წირო დგას, უნებლიეთ აი ტონა სიმშვიდე მოდის მისგან. ანუ ტონა სიმშვიდე მოდის და შენს მშვიდად ხარ და რო ლაპარაკობს, აი თითქოს ჰიპნოზის ქვეშ ხარ, შენც მშვიდდები და ეს ეგეთი ადამიანი ვეღარ ხარ რა, იმიტომ რომ ის უმარტოა. ის მარტოა და გაცხრილული აქვს თავისი ფიქრები და ჩვენ არ გვაქვს ჩვენ დრო გჭირდება მაგისთვის რომ ფიქრები გავცხრილოთ და ეს დრო უნდა დავუთმოთ საკუთარ თავს და მოვაკლოთ არასაჭირო საქმეს, არასაჭირო ადამიანებს, არასაჭირო სკროლვას, ანუ ყველაზე დიდ დროს გვაკარგვინებს ტელეფონი. ხო და აი მარტოობის მიმაზეც ვთქვათ 2 სიტყვით რა ფსიქიკურ მოცემულობაზე რა აი მომენტი რა წეგან ბერები რო ახსენე ადამიანი ზოგადად მოდიალოგი არსებაა ხო ადამიანის მონოლოგის იმაში არის მაშვება არ მსჯელობს და არ არსებობს რამე თუ ან მეორე ადამიანი სადაც არსებობს იქ დამთავრებული ამბავია ხო აი არის მომენტი რომ ადამიანი შეიძლება წარმოვიდგინოს სადაც წრეში ჯუნგლებში რომელსაც ანუ უბრალოდ წარმოდგენა არ აქვს მეორე ადამიანზე ხო ის რა როგორ განიცდის თავს იმას შეიძლება მარტოობის მომენტი ვერც მიხვდეს რა აი ეს რო ჰიპოთეტურად რო ავიღოთ რომ ერთი ადამიანი არსებობს და მე საერთოდ არ აქვს წარმოდგენა მეორე ადამიანზე ეს მოცემულობა სადაც ერთი ადამიანი ანუ ადამი ხო ადამი რომელიც მაგრამ საინტერესო რაღაცა ხო მოიწყინა რა მაგრამ ადამიანს იქ ღმერთთანაც ქონდა კომუნიკაცია ხო და ნუ კაი მოდი ადამი რომელსაც ღმერთთან მარტო ადამი მოკლედ რა და ანუ როგორ უნდა მოვიწყინო როგორ უნდა შემეშინდეს მარტოობის ხო აი ძალიან კაი კითხვა ხა ამაზე მე თვითონ დამეწყო რეფლექსი რომ აი რა შეიძლება რა მოხდეს რომ ადამიანის გონებაში რომელსაც დანაკლისი ვერ ექნება იმიტომ რომ მეორე ადამიანის წარმოდგენა არ აქვს შესაბამისად ამ ხრივ მარტო ვერ იქნება მეორე ადამიანს ვერ მოისაკლისებს რაღაცა იმ საფრთხე და რაღაცა შესაბამისად ამაზეც მუდმივად თვითონ ის იქნება რა ორიენტირებული ხო და ადამიანი რადგან ანუ შეუძლებელია რომ მარტო იყოს იქიდან გამომდინარე რომ მოდი იქ ბერიც იქ კომუნიკაცია ღმერთთან თუ ასე შემდეგ ხო ნებისმიერ სხვა ტიპის განდეგილი უბრალოდ რომ წავიდეს და რაღაცას არცემდეს და ყვანს საკუთარ თავს ყოველთვის ველაპარაკებით საკუთარ თავს ანუ ადამიანი აქედან გამომდინარე მარტო არასოდეს არ იქნება რა მე მაგიტო ვიძახი და არა მე მარტობაში სოციუმს გულისხმობ და არა ხო და ანუ ეს საკუთარ თავიდან გაქცევს წეღარო თქვი რომ ეს მარტოობა ანუ ამ ტიპის მარტოობა იმიტომ არ არის ჩემთვის მტკივნეული და ტრაგიკული ანუ ეს არ არის დამოკიდებული იმაზე რომ ვიღაცა მართლა საჭმელი მოგაწოდოს რა და აი აქედან გამომდინარე ახლა მინდა რომ გადავიდე და მარტივად თქვა რა აი აქედან გამომდინარე ის ინსტინქტური მარტოობაც უკვე აღარ არის ესეთი ტრაგიკული ვიღაცა რომ საჭმელს არ მომაწვის რა რადგან აი გონებრივად ხოძე ვარ და გონებრივად ეს მარტობას იმას ვქენი რომ დავალაგე თუნდაც მარტო სადღაც ამომხდეს სული ისე რომ ვიღაცამ არ მომწეს ის საჭმელი უკვე აქაც კარგად რა აქაც ისე უცნობ და მარტო სულად არ უცნობ თავს ანუ ხდები რაღაც მოცემულობაა რა ანუ
ანუ ესე მოხდება და it's okay რა, პრობლემა არ არის. ამის გამო ტრაგიკულად არ მოკვდები რა, ესე რომ ვთქვათ რა. იმიტომ რომ გონებაში გავიარე, გონებას თან ჰარმონიაში ვარ ამ მარტოობაში და ის ინსტინქტური ისე დამოკიდებულებას აღარ მაქვს, რომელიც მე მარტოობიშის მიჩენს. დაწყვილებაც ხო მარტოობის ერთგვარი საუკეთესო მაგალითია, რომ აი წყვილდები ადამიანთან, რომელიც შეიძლება საერთოდ ან არ იცნობდე, ან ხო, ნუ აი ბევრი მოცემულობა იყოს და შეიძლება ის ერთადერთი იყოს, რომ ან რა მნიშვნელობა. წყვილდები ადამიანთან ნახე უკვე წყვილი გქვიათ რა, ანუ მარტო აღარ ხარ, წყვილი ხარ. მანდაც უკვე მარტოობას გავექეცი და წელანაც რომ ამბობდი, რომ აი რაღაც ფილმი ვნახე, არ მახსოვს რა ფილმის სახელი ცოტა ძველი ფილმია, სადაც ეს ქალი ამბობს, რომ იმიტომ ოჯახდებიანო ადამიანები, რომ ამდენი ადამიანი რო დედამიწაზე ჭირდებათ, რომ ვიღაცა მათ ცხოვრებას უყუროსო რა და ეგ არის, რომ მე რო ვცხოვრობ შეუმჩნეველი არ ვიყო და ვიღაცამ მყავდეს რომ არსებობას თორე მაშინ რა მე შეიძლება საკუთარ თავში შემეპაროს რომ ვარსებობ ანუ მაგ მოცემულობით მან წვილდებიან ადამიანები რომ ერთმან ანუ ვიღაცები მაყურებლები ყავდეს ამათ ცხოვრებას და ეხლა სოციალურ ქსელებში მით უმეტეს მაგიტო რომ აი ის დავდე ინსტინქტურად ფოტო დავდე სტორი დავდე რაღაცა გავაკეთე რომ მიყურებდეს საზოგადოება და მე ასევე ეს წყვილი მაგასაც ვიაზრებ რომ გარდა იმისა რომ კაცობრიობა როგორ გამრავლდება ანუ აქ კაცობრიობის და შთამომავლობის გამრავლებაზე მეტად გონებას თავიდანვე გადარჩენის ის ინსტინქტი აქვს რომ ანუ ჩემ მეწყვილეს რომ რამე შეიძლება მოუვიდეს მე მარტო არ დავრჩე და ვაჩენ შვილს ანუ და მე ეს ახლა შეიძლება არ ეხლა 21 საუკუნეა და დაიხვეწა ეს ყველაფერი და გააზრებულად ხდება მეტნაკლებად რაღაცები, მაგრამ მე მაინც არ მჯერა რომ აი 16 წლის ბავშვს შვილის არსი გააზრებული აქვს და ისე აჩენს შვილს 16 წლის ბავშვი. გარდა იმისა, რომ კანონით არ შეიძლება, ანუ თუნდაც 18-ის იყოს, აი ვერ მგონია რომ შვილის არსი იმ ადამიანს შეიძლება გააზრებული ქონდეს, როგორც დაწყვილების არსი რა და აი რაღაცა ინსტინქტებზე დღემდე აი 21 საუკუნე გავიდა და მაინც ინსტინქტებზე ვარ დამყარებული და ნუ 21 საუკუნე ხა გავიდა თორე 1-21 ხო იკავდა. ხო და შორს კიდევ უფრო შორს წავარ და არა ტრადიციულ აზრებს გავაჟღერებ და ცოტა ისეც რა. ანუ არა ნორმალურს რა ესე ვთქვათ რა. ანუ ეგ ყველაფერი ანუ იმ პირველ ყოფილ წყობაში საერთოდ არ არსებობდა რა. ანუ გამორიცხულია რომ იქ რაღაცა აი იმ გაგებით რომ რაღაცა პაემნებზე დადიოდნენ და კინოში წაგიყვან და რაღაც ეს რომანტიკა. ანუ იყო ეს მომენტი რომ ანუ უნდა რაღაც შექმნილიყო ეგ და ხდებოდა ძალიან ბუნებრივად ყოველგვარი ამ რაღაცა იმების გარეშე რა. ხო, უწუპუწუების გარეშე და ანუ ეგ იყო. ეს ყველაფერი რა დაემატა ხო გინდა მე და ეს გინდა ქორწინების მომენტი და ასე შემდეგ. აი რაღაცა იმაში მოქცევა რომ ადამიანის ინსტინქტი არის აი ის რომ თავიდან ბოლომდე არის არ გვინდა და გადარჩენაზე ორიენტირებულები ვართ რა აქედან დავიწყო. დიდი წილი არის ენიმალისტური, ცხოველური არის, მაგიტო ვიძახი რომ κανένα პაემანი არ იყო და ეს არაფერი უბრალოდ აი ეს ცხოველურად ხდებოდა ეს ყველაფერი და მე რაღაც იმაში დავადგინეთ ეს მაგრამ ამან ის შვება არ მოგვიტანა და ამ რაღაცა ეგეც მარკეტინგია ნახე ქორწინება ეხა ადამიანი მაშინ რო არ იყო ეს ბეჭდები ხელისმოწერები და რაღაცები აი ის ცერემონიალები რო არ იყოს ერთმანეთთან ჟინი დაიკმაყოფილეს ერთმანეთი მოეწონოთ ერთად არიან და ეხლა ეგეც მარკეტინგული ხრიკია რომ მე იმაზე დიდი ბეჭედი უნდა მქონდეს ბრილიანტის 700-კაციანი ქორწილი უნდა მქონდეს ვიღაცას რაღაცა ჩაუკუჭო ანუ ნენელა მარკეტინგით მოვდივართ და არ ვიცი ერთი ორი საუკუნის მერე არ ვიცი ალბათ მარსე თუ არ თხოვენ ხელს ისე არავინ ხო აი კაი თემაა სხვადასხვა ერთ-ერთი საპოდკასტო ეს ქორწილები და რიტუალები სასწაული ამბავია ხო და მაგას ვიძახი რომ არ მოიტანა ეგ შვება არც მარტოობის ასპექტში რომ აღარ გნობს адам ბევრი გეცოდინება შენს და მეც ვიცი აი ეგრე ცოლქმარი ბეჭედი ჯვრისწერით და ყველაფრით და ეს არიან მაგრამ ნუ ერთი გზის და მეორე გზის ანუ თითქოს რომ მე ნაბიჯი გადავდგი იმიტომ რომ ეს მარტოობა იმას მექნა ხო ამომესო ჩემი და მეორე ადამიანს რაღაც დამენახა ეგეც არ გვაძლევს მაგის პანაციას რაღაც მაგის საწინააღმდეგოს რა ამიტომ ვერც ძალიან ძნელია რა ისევ და ისევ მიდიხავს საკუთარ თავში ამ მარტოობის გააზრებაში რომ ანუ მარტივი თემა ხო ვიღაცამ თქვა რომ მარტო მოხვედი ამ ქვეყანაზე აბსოლუტურად მარტო მოხვედი და მარტო წახვალ რა ხო ანუ ეს არის აქსიომა
იქ რაც არ უნდა ის იყო, ხო? ანუ ის ჭვალებით როცა იბადება ბავშვი და დედის საშოდან გამოდის და მარტოა, ანუ კაი იქ ვიღაცები ადგანან მე ის ბებია ქალები და რაღაცები, მარტო გადის ამ ყველაფერს, ну, დედის ტკივილები და ცალკე თამარი ის ამ მომენტში არა ცნობიერია და ტკივა უბრალოდ და მარტოა და მე ტკივილი ისევე სიკვდილთან, ხო? on თაკ უფრო გონებრივი მომენტია, შეიძლება ფიზიკურადაც დაავადებული იყოს ადამიანი, მაგრამ გონებრივად ის შეგუება, რომ უნდა გავიდე ამ ქვეყნიდან. მარტო არ ეხ ვერანაირ სულ რომ მთელი სანათესაო დადგეს და აბა შენ და შენი ხელი ეჭიროს აზრი არა. მარტო ყველაფერთან. და ამიტომ მარტოობის ეს მნიშვნელობა, ეს მარტოობის საჭიროება არის აი მაშინ ხედავ რომ შენ ერთადერთი საშუალება ჩემი აზრით მარტოობა, რომ საკუთარი თავი შეიცნო რა, შეიცნო მუდმივ პროცესში იყო, ხო? არ არსებობს რაღაცა ეხლა დღეს შევიცანი ჩემს. და მორჩა. ხო. მარტოობა არის მაგის ჩემთვის ტოლობის ნიშანი რა მაგასთან რა. საინტერესო პოდკასტი გამოგვიყვება. ნამდვილად რა, ეთქობა ენას მოსწურდაო რა. ხო, აი დიდი ხანია რომ რაღაც დიდი ხანი რა ხარ რაღაც პერიოდი რომ პაუზა გქონდა საფხულიად. ეს 111 კაცი აი დავაღალატეთ. და ხო რავი, დამშვიდობების დრო მოვიდა მე მგონი. აუ მადლობას მოგახსენებთ მეგობრებო და აუცილებლად დაგიბრუნდებით ამ მსგავსი ტიპის საჭირბოროტო საკითხებით. და ესე კომენტარებში აი ძალიან საინტერესოა, აი ესეთ პოდკასტებს რა შემეცდებით პოდკასტებს უფრო ნახვები ვიდრე რაღაცა კონკრეტული. აი ხან ძუძუებს და ტრაქს გადავინერგავთ და მე ნახე შენ ნახველები. ხო და აი რა საინტერესო იქნებოდა რა თემებზე გარჩევა შეიძლება მოეწონოთ ადამიანებს. ხო, რომ რაღაც მიგვანა. ხო რა. დაგემშვიდობებით, კარგად იყავით. ადიოს.